შეხედე რა ფერი ჩაშაქრულია. ჩემმა ასკანელმა მეზობელმა ვასოიამ ჩამომიტანა პატარა კალათი. დედა ჩემის ხალათი აქვს მოხვეული და ვცნობ, რომ მამა ჩემისგან უნდა იყოს. დაახლოებით კი ვხვდები რა იქნება, მაგრამ მაინც თქვენთან ერთად მინდა რომ გავხსნა. წელს ჩემთან არ აუშავს. არც ისე ცუდი მოსავალი არაა, მაგრამ აქ ნახე რებია წყვია. აი, წერილიცა. თავს მაწონებს მამა ჩემი. ნახე რა ფერებია. ნახოთ ერთი რას გწერს. ჩითილი აქედან წაიღო. მამა გიგზანი ხარისგულას სათესლედ. ავარჩიე, ამ ფერი კი არ იყო ყველა. მესამე მოკრეფა. ერთი მოკრეფა კიდევ იქნება. წელს არ ვარგა, სულ თუ იქნებოდა არ მეგონა. ბოლოში მეიყარა თავი. ეგება რამე მომაშველო წამალი, ამიღრა მთლად. ბევრი გამიფუჭდა. წელს არ ივარგა. მამა შენი ასკან. რა მისი ლამაზებია ნახე. ამით მივხვდი და ჩემის ხალათი იყო. ნახე როგორებია. მთლად ხორცია. ცარიელი ხორცია. ახლა მიგზავნიან სურათებს, სხვათა შორის ზუგდიდშიც გადასარევი იყო წელს. კასპში გვაქვს დარგული და იქაც ვნახოთ, უნდა წავიდი ამ დღეებში. ერთ კვირაში იქნება, შაბიამნით აქვს ნაწამლი, ნახე. შეხედე როგორებია და ახლა ამის თესლებს ავიღებ ყველას სათითაოდ. გაცხელებულია. ჩემთან რა ფერები ასწია, ნახე აგერ. წელს არ ივარგა და ივარგა, ა? ამ პალაგერ. მაგრამ სათესლით გამოდგა. ხედე რა ფერია. არა აქვს თესლი ამ ხელა პამიდორში. ამას სათითაოდ გამოვიღებთ ყველას, გავრეცხავთ ასე ტილოში, გავჩიჩქნით და თესლებს ავიღებთ, თესლის აღებას გაჩვენებთ კიდე. ნახე რა ფერია. წვრილი თესლი აქვს ამ ხელა პამიდორს, ექნება თლათ 20 ცალი თესლი. სუნი აქვს ისეთი წაგაქცევს. მეტი არ ქონდა ეტყობა, პატარა კალათაში აქვს ჭეწო. თავი მომაწონა. წაუღოთ მართავებოს და თესლებს აიღებს.